კალაძის ციდის შვილები ომში უკრაინის წინააღმდეგ იბრძვიან. თბილისის მერის და ამბობს, რომ ამაში პრობლემას ვერ ხედავს. რუსეთში როდესაც ადამიანი ცხოვრობს, ვის ტანკზე დაჯდება? თამარ კალაძე თავადაც ფიქრობს, რომ ევროპას რუსეთის ჯობია. დასავლეთი და ვითომ ამერიკა ჩვენს გვერდით გვიცავს. ის ვერ დაგვიცავს. პაატა აბულაძე გაიცანით ქართული ოცნების პარტიული მუშაკი და ოცნების ლიდერების ახლო მეგობარი. ისინი იბრძვიან უკრაინის წინააღმდეგ. მე არანაირი შეხება არ მაქვს. შვილები უკრაინის წინააღმდეგ საუმრად გაუშვა, თავად კი თბილისიდან უკრაინის წინააღმდეგ საინფორმაციო ომი აქვს. რატომ არ აქვს პროტესტი ქართულ ოცნებას, როდესაც მათი თანამშრომელი კრემლის პროპაგანდისტების სტილში საქართველოს რუსეთის კენეკაჩება? პუტინის მადიდებლები ქართულ ოცნებაში გაიცანით 8 საათზე. ეს მხოლოდ ანონსია. გამომძიებელ ჟურნალისტ